სამართლიანი არჩევნები ბისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების შეფასებით წინა თვესთან შედარებით საარჩევნო გარემო უფრო მეტად დამძიმდა. ასეთია წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ორგანიზაციის შეფასება. როგორც ანგარიშის პრეზენტაციაზე ორგანიზაციის თავმჯდომარე ნინო ლომჯარიამ განაცხადა, საანგარიშო პერიოდი 4 მაისიდან 4 ივნისამდე პერიოდს მოიცავდა. ანგარიში ასევე საუბარია კონტროლის პალატის ბოლოდროინდელ საქმიანობაზე. საანგარიშო პერიოდში სამართლიანი არჩევნების დაკვირვებით მონიტორინგის პერიოდში დაფიქსირდა სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა, მუქარისა და ზეწოლის 9 შემთხვევა, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 2 შემთხვევა, ჟურნალისტებისათვის საქმიანობის ხელისშეშლის 4 შემთხვევა, არასამთავრობო ორგანიზაციის სადამკვირვებლო საქმიანობის ხელისშეშლის 2 და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 6 შემთხვევა. ჩვენს ანგარიში გვაქვს სერიოზული შეკითხვები ამ გადაწყვეტილებაზე ტილებების სამართლიანობასთან დაკავშირებით და ვთვლით, რომ ეს პროცესები არ დასრულებულა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, გვაძლევს იმის საშუალებას ვივარაუდოთ, რომ მთელი რიგი საკითხები და ბრალდებები არ არის სათანადოდ დასაბუთებული. ხშირ შემთხვევაში ფაქტები ურთიერთგამომრიცხავია ან არ ეყრდნობა რეალურ ფაქტობრივ გარემოებებს.